ნიჭიერის ინტერნეტ ჩვენების სპონსორია ვივუსჯი, ნომერ პირველი კომპანია ონლაინ სესხებში, რომლის სერვისითაც კმაყოფილია მომხმარებელთა 95%. ვივუსჯი, ფული თანამედროვე ხალხისთვის. გიორგი შიტაური. La ჩემო ძმაო, გიორგი ჩიტაური და ჯგუფი ჩვენები. აპლოდისმენტები ჩვენ მეგობრებს. ესე იგი, მე კაცი არ მეგულება, ვისაც სისხლი არ აუშუხდა ეხა. ხო, ცოტა მომერიდა მე ეხა სხეულში და აი, ხრები ესე არ აუთამაშდა. კი, მე იმიტომ რომ ჩოხა მინდოდა რომ წმოდა, პატივცემულო ჭოლა შეგვიფასეთ თუ შეიძლება. ხრები არ ითამაშდა? მეც არ გაყოლეთ. ძალიან კარგი იყო, ძალიან მუსიკალურადაც დიდი მადლობა მინდა უთხრა ჯგუფ ჩვენები. ჩვენები. და ეს ძალიან კარგი იყო. ძალიან დახვეწილი იყო ყველაფერი. მე მაშინაც გითხარით, რომ თქვენ ნამდვილი მუსიკოსი ხართ, არაფერს ზედმეტს არ აკეთებთ. მე მინდა, იცით რა, ბევრს ვფიქრობ, რა არის ქართველების მხოლოდ ჩვენი. ბევრი რამე გავლენის ირანში რო წახვიდე, უცებ დაინახავ, რომ შოთა რუსთაველისნაირი ტანსაცმლის ხალხი დადის იქა. იქ თურქეთში წახვალ, ცოტა ჩოხას დაინახა. ბევრ რამეს და ბიზანტიაში სალამურზე უკრავს ვიღაცას, ჩვენი გონია. აი ეს არის ჩვენი. ასე არავინ არ მღერის. ამას არავინ არ მღერის ჩვენ გარდა. ამას ვერავინ ვერ წაგვართმევს და ეს არის აბსოლუტურად უნიკალური ჩვენი ქართული და თქვენ ხართ ამისი წარმომადგენელი და დიდი მადლობა ჩემო ბატონო, რომ ასე ფრთხილად, ასე გემოვნებით უდგებით ამ არაჩვეულებრივ რთულ მუსიკას და გენიალურ მუსიკას. რაც შეეხება ტექსტს, მავანცა და მავანც უნდა მოვასმენიოთ ხშირ-ხშირად. დიდი მადლობა, და მავანს თუ მავნესა და მავნეს. ნიკა გისმენთ? მე აღფრთოვანებული ვარ გიორგი ნამდვილად. მიუხედავად იმისა, რომ პირველ ტურში რაც მოვისმინეთ, დამაიმედებელი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ამ მასშტაბს არ ველოდი. მე მგონია, რომ ერთ-ერთი საუკეთესო მუსიკალური ნომერი მოვისმინეთ მთელი ნიჭიერის არსებობის განმავლობაში, იმიტომ რომ ქართული ხალხური მუსიკა ალბათ ქართული ხალხური მუსიკა ვეფხისტყაოსანთან ერთად არის ის, რაც ქართველებს ყველაზე უფრო ძვირფასი გვაქვს და ყველაზე უფრო უნივერსალური და მსოფლიო რანგის. თუ რამე გვაქვს ქართველებს ვეფხისტყაოსანი და ქართული ხალხური მუსიკა აუცილებლად. და მისი შესრულება ზომიერად, გემოვნებით არის ძალიან რთული და ძალიან იშვიათად გამოსვლია ვინმეს. მე მინდა გითხრა, რომ რატო გითხარი მე წინა ტურში, რომ რაიმე მინდა მოვისმინო შენგან უფრო განსხვავებული, ოღონდ ამ ინტონაციებით, იმიტომ რომ შენ გაქვს ყველაფერი, რომ იყო არა მხოლოდ ქართული ხალხური სიმღერების მომღერალი, არამედ იყო ძალიან მაგარი მომღერალი ზოგადად, იმიტომ რომ შენ გაქვს კარგი სმენა და ძალიან ლამაზი ხმა, კარგი გარეგნობა და გემოვნება, რაც მთავარია და ესეთი მონაცემების ადამიანს შეუძლია კარგად იმღეროს ყველაფერი და მით უმეტეს თუ ამას შენს ინტონაციებს დაამატებ, რომელსაც ვერავინ ვერ წაგართმევს, ნებისმიერ ჟანრში ეს ინტონაციები შენთან არის, იმიტომ რომ შენი სისხლიდან მოდის ეს და შენი ცხოვრების წესიდან, შეიძლება გამოვიდეს ფანტასტიური რამე, რასაც მარტო ქართველები კი არ მოვიწონებთ, მოიწონებს ყველა. მე მგონია რომ შენ მსოფლიო მოქალაქე ხარ მოკლედ და ესეთი მუსიკა უნდა აკეთო. მსოფლიო მოქალაქეები რომ აკეთებენ ისეთი მუსიკას. შენი შესაძლებლობები გაცილებით უფრო ფართოა ვიდრე მხოლოდ ქართული ხალხური სიმღერა. აუ! ბრავო! დიდი მადლობა და ნანუკა გისმენ. ყოველთვის როდესაც სამშობლოზე, საქართველოზე იწყებენ სიმღერას, სულ ვცდილობ, რომ ეხლა არ მოვექცე გავლენის ქვეშ, იმიტომ რომ მოდი ესე ვთქვათ, სხვანაირად ემოციურია, თან იქ კადრები უკან ფონზე, თან ეს ტექსტი. ეს იყო ის შემთხვევა, როდესაც აბსოლუტურად შენ იყავი წამყვანი და არა რაღაც აი ის სიტყვები, რასაც შენ ამბობდი. ემოცია იმდენად სწორად მოგაქვს. იმდენად მოკლედ არ გადადიხარ იქეთ და ძალიან გემოვნებიანად აკეთებ ამას, არ მინდა მეორე სიტყვა ვიხმარო. მოკლედ ძალიან მოკლე ნაბიჯია გოიმობამდე, როდესაც ასეთ სიმღერებს მღერიან. ძალიან. ძმა პატიებ, მინდა რომ ავხსნა, რომ მაყურებელმა კარგად გაიგოს. მოდი ხო ეგრე ვთქვა. ძალიან მაგრად დადიხარ, აი ძალიან მაგრად ასრულებ და არაპროვინციულად. არაპროვინციულად და მოგაქვს ემოცია ბოლომდე. მაგარი. რა მაგარი შეფასებებია ძალიან მაგარი. ნამდვილად ძალიან. გას გიორგი ჩიტაური და ერთი არ გაიღიმა, თიანეთი გაიღიმე ცოტა ბიჭო. აი ესე რა, ნახე. ეგრე რა. ვი? ჩურჩხელები ხო რა? ჩურჩხელები გვინდათ, ბაბოს უთხარი ჩურჩხელები გამოგვიგზავნო. ის რისი ჩურჩხელაა? ნიგვზის არის თუ ჩირის თუ რისი? ჩირის არის, ნიგვზის. ხო? ნიგვზის მე მგონი ნიგვზის არის თქო. ძალიან წამოგეღო მაგრა თამაც ერთ-ერთი შია, ქალი. შია, მე მაქვს ჩურჩხელები, მე მომიტანეს საჩუქრად. მომიდეხეთ მეც რა. კარგი კაცი ხარ, კარგი სიმღერა იყო. გაიღიმე, მე მთიანეთი ვიცი და თიანეთელი კაცები ვიცი როგორი ტიპებიც არიან, ცოტა ჯმუხები არიან. რატო უნდა გაიღიმოს? არა, თუ არ რატო უნდა? გაიღიმოს, გამოუშვას ენერგია. მერე რა, მაგარი. კარგი კაცი ხარ, ყველაფერი თავის ადგილზე. ყველაფერი თავის ადგილზე გაქვს, მაგარი ხმა გაქვს, თბილი ხმა გაქვს და რა ვიცი, ყველაფერი წინა გაქვს. ნახოთ რას იზავს მაყურებელი, აბა. ნახოთ და მაყურებელმა ერთი რამ უნდა ქნას, აიღოს მობილური ტელეფონი და უბრალოდ დაურეკოს გიორგის ბევრჯერ ნომერზე 093 300 300 6. და მხურვალე აპლოდისმენტებით გავასილოთ გიორგი ჩიტაური და ჯგუფი ჩვენები. მადლობა ბიჭებო.